საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, ხოლოსმენ პიკის საათს ლუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია მონკო გამყრელიძე, დიპლომატთა კლუბის წევრი, საქართველოს ყოფილი ელჩი ჩინეთში. გამარჯობა მონკო. მოგესალმებით, დავით. მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10 წუთზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. 2-49-192-42-92 ჩვენი ნომრებია. რადიო 1.g ჩვენი ინტერნეტ მისამართია, აქ არ მარტო უსმენთ, არამედ უყურებთ რადიოს. ხოლო FM 102.4 ჩვენი ნიშნულია, ჩვენი სიხშირეა რადიო ამღებში. აქ თქვენ რადიოს უსმენთ კონვენციურად FM 104.4-ზე. კიდევ ერთხელ ნომრები 2-49-192-42-92. ბატონი მონკა, შემთხვევით არ წარმოიდგენია, როგორც საქართველოს ყოფილი ელჩი ჩინეთში, რადგან მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დღეს ვაპირებთ ვისაუბროთ უფრო წინა საარჩევნო ვითარებაზე, გვინდა შევეხოთ ერთ საკითხს, რომელიც მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, მოგეხსენებათ ან არ მოგეხსენებათ და ახლა გაიგებ. საქართველოს მთავრობამ ხელი მოაწერა ჩინეთის მთავრობასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებას. ჩვენ აქამდე გულისხმობთ საქართველოს მოქალაქეებს, თუ გვესმოდა თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე ხელმოწერის ალბათობის შესახებ რაიმე, ეს იყო ხელშეკრულება ევროკავშირთან, ეს იყო ხელშეკრულება შეერთებულ შტატებთან, რომელსაც საშველი არ დაადგა, რადგან თითქოს და ყველაფერი მზად იყო, და აი უცებ ასეთსავე ხელშეკრულებას ხელს ვაწერთ ჩინეთთან. ამაში შეიძლება ოდნავ ირონიული ამბავი დავინახოთ, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლების არალეთ ინტელექტუალური მხარდამჭერი, ან ზოგიერთი მისი წევრი, ან ყოფილი წევრი, ჩვენ გვახსოვს, რაცა გვაშინებდნენ, მეკი სასელ დაყოფნდა ეგ, მაგრამ გვაშინებდნენ ხოლმე რაცა ჩინური ელემენტის მოძალებით საქართველოს შეულს ადამიანური რესურსის ისე საქონელის, მაგრამ აი მშვენივრად მოაწერეს ხელი და ძალიან კარგია ალბათ ეს. მე თქვენ როგორც საქართველოს ყოფილმა ელჩმა ჩინეთში გითხრათ ორი და სიტყვა ამ ამბის მნიშვნელობაზე და ცადია იმ პერსპექტივაზე, რაც საქართველოს გადაეშლება ამ ხელშეკრულების ამოქმედების შედეგად და ჩინეთს მსოფლიოში ნომერ ერთ ქვეყანას რაოდენობით და თორსდებით მესამე ეკონომიკას მსოფლიოში, ასევე რა ხელი შეიძლება ქონდეს ერთი ციცქნა მისი საზომებით საქართველოსთან ასეთი ხელშეკრულების ხელმოწერის შედეგად. Ну, первое сховлица, мы улоца საქართველოს მთავრობას, კერძოდ ეკონომიკის სამინისტროს, საგარეო საქმეთა სამინისტროს, ჩვენს ექსპორტიორებს, ჩვენს წარმოებლებს ამ ხელშეკრულების ასე წარმატებულად დამთავრებას და მინდა რომ გამოთქვა იმედი, რომ ჩვენი ბიზნესმენები, ჩვენი ექსპორტიორები მაქსიმალურად გამოიყენებენ ამ შესაძლებლობას, რასაც იძლევა ეს ხელშეკრულება. ხელშეკრულება კი ჩამონათვალიდან 95% საქონელზე იძლევა შეღავათებს ექსპორტში ჩინეთში. Ну ჩინეთი მოგეხსენებათ, უზარმაზარი ბაზარია და აქ უნდა ხაზე გაუსვათ იმას, რომ ჩვენ სამწუხაროდ დისბალანსი გვაქვს ძალიან დიდი იმპორტსა და ექსპორტს შორის. ჩვენი იმპორტი გაცილებით უფრო დიდია და 80%-ს აღემატება ექსპორტთან შედარებით. ეხლაც აი ბოლო მონაცემებით 30%-ით გაიზარდა ტვირთბრუნვა საქართველოში. აქედან უდიდესი წილი მოდის ექსპორტზე და ძალიან პატარა ნაწილი, ისე უდიდესი წილი მოდის იმპორტზე და ძალიან პატარა ნაწილი ექსპორტზე და ექსპორტი პირიქით შემცირდა კიდე. ეს ჩემი საზრით სახიფათო მაჩვენებელია უკვე და ის ნიშნავს, რომ საქართველო რაღაცა ისეთი უკვე მხოლოდ იმპორტზე და ვაჭრობაზე აგებულ ქვეყნად იქცევა. სწორედ აი ესეთი ხელშეკრულებები კი რაღაცა გარკვეულ სტიმულს აძლევს უკვე ჩვენს წარმოებლებს, რომ
თავიანთი პროდუქცია წარმოადგენენ როგორც ევროპაში, ასევე ჩინეთში. Ну, უნდა გაესვას ხაზი იმას, რომ მთავრობამ ძალიან კარგად იმუშავა უაღრესად მოკლე ვადებში, ესე იგი 7 თვის განმავლობაში მოხდა ამ ხელშეკრულებაზე ხელის მოწერა. Ну, აქ დავამატებდი ერთ რამეს, რომ ჩინელებს ახასიათებთ ესეთი გადაწყვეტილებების მიღება ძალიან სწრაფი, უბრალოდ დიდი ხნის განმავლობაში ფიქრობენ. შემდეგ ძალიან მოკლე ვადებში ძალიან სწრაფად ეს გადაწყვეტილებას მიიღებენ, ამ საქმეს ძალიან სწრაფად აკეთებენ და პირიქით გაიძულებენო შენს აყვე, ხო. ასე იყო მაგალითად ტურისტული დანიშნულების ქვეყნად რომ მიეჩინეს საქართველო და ეს ძალიან სერიოზული წინსვლა იყო 2011 წელს მოვაწერე ხელ სამწუხაროდ მას მე რაც ხელი მოვაწერეთ, მას მე ტურისტების რაოდენობა საქართველოში არ გაიზარდა და ეს არ არის ჩინელების ბრალი, ეს არის ჩვენი ბრალი, ჩვენი პასიურობის ბრალი, იმიტომ რომ ჩვენ ვერ ვქნით. შესაბამისი პირობებია, უნდა შევქნათ ჩინელ ტურისტებს, მათ ჭირდება შესაბამისი კვება, შესაბამისი სანახაობების შეთავაზება, ზღვა არ უყვართ მაგალითად და ასე შემდეგ. მე მეშინია რომ ასე არ მოხდეს ეხლაც. რომ ქართველი კაცის ტრადიციული პასიურობა არ გახდეს იმის მიზეზი, რომ ექსპორტი არ გაიზარდოს ჩინეთში. თუმცა ეს ქართული ღვინო აუცილებლად მოიმატებს ქართული ღვინის ექსპორტი ჩინეთში და რატომ? ქართული ღვინო იყო ერთგვარ წამგებიან პოზიციაში, თქვა, ახალზელანდიურ და ჩილეს ღვინოებთან შედარებით. ფასის თვალსაზრისით მათ ჰქონდათ ხელი მოწერილი ამ ხელშეკრულებაზე, საქართველოს არ ჰქონდათ, ამიტომ ფასი ქართული ღვინის მაღალი იყო. რაც შეეხება ხარისხს და რაც შეეხება ერთი დასახელების პროდუქციის რაოდენობაში ასე თქვათ კონკურენციას ჩვენ მათ ვერ გაუწევთ ახალზელანდიას და ჩინეთს. ისინი ჯობია და ხარისხიანი ღვინოებია ძალიან და ამავე დროს ერთი დასახელების ღვინო შეუძლია დიდი რაოდენობით მიაწოდოს ტერიტორიის და მიხედვით. რა შეეხება საქართველოს სამწუხაროდ ჩვენი ღვინოები ძალიან ესე უფრო შატოს ტიპის ღვინოებია, ცოტა იწარმოება, რაც ბევრი იწარმოება, ну ეხა ვიცი რაღაც რამოდენიმე დიდი ქარხანაა, მაგრამ ძირთადად ხო აი ეხა რომ გადახედოთ ქართულ ღვინოებს, უამრავი ღვინოა ბაზარზე, მაგრამ ყველა ძალიან პატარა რაოდენობით, ხო. ეხა კიდევ გარდა ამისა პრომოუშენი არ კეთდება ქართული ღვინის, ან თუ კეთდება ძალიან წირი. რომ დააკვირდეთ ფრანგებს ან იტალიელებს ან გერმანელებს ჩინურ ბაზარზე საოცრად აქტიური და ესეთი შეიძლება თქოს აგრესიული პრომოუშენი აქვს. ერთი საკითხი რო რაღაც მოხსნათ თუ გავარკვიეთ. ჩვენ გვახსოვს რუსეთის ბაზრის მიმართ საქართველოს ერთი ყოფილი მაღალი თანამდებობის პირის არგანტული ნათქვამი, რომ რას დალევენ და რას შეჭამენ რუსეთში, რას დინა იმას შეჭამენ და დალევენ თქვა და დაასახლა კიდეც ღვინის ექსპორტის კონტექსტში. მიანიშნა, რომ მოკლედ შეიძლება იქ უხარისხო პროდუქცია შეიტანო. მე ამ გამორიცხავ არაინფორმირებულობის გამო აქ არსებობდა სტერეოტიპი, არ ვიცი თან თუ სწორი წარმოდგენა. სტერეოტიპული წარმოდგენა იმასა, რომ ხა ჩინელებმა აიციან ღვინის ყადრი და ნუ რატომაც არ შეგვიძლია ყველაფერი შევიტანოთ, რასაც აქ ღვინოს ვეძახით. ასეა? არა, ასე არ არის და მოგახსენეთ რატომაც. ფრანგული და ეს იტალიური არ დაგავიწყოთ ღვინოებზე რომ ვაპარაკოთ. პრომოუტინგზე ვაპარაკოთ. და იქ მოდით. კი ბატონო, ნუ დავამთავრებ იმას, რომ პრომოუშენი ჩვენი ძალიან წირია, ძალიან ცოტა ფული ხარჯება ამაში და ეს არ არის სწორი და რატომ? ნებისმიერი ხელშეკრულება. რამდენ კარგი ხელშეკრულებაც არ უნდა იყოს, ეს არ იძლევა იმის გარანტიას, რომ ჩვენ ბაზარი გვექნება. ბაზარი უნდა მოვიძიოთ. ხელშეკრულება გვაძლევს ამ ინსტრუმენტს და გვაძლევს სიაფეს ჩვენი პროდუქტისა, მაგრამ ახალი ბაზრების მოძიება ძალიან აქტიურად უნდა მოხდეს და ჩემის აზრით ეს არამარტო ხელისუფლების მთავრობის ის არის პრეროგატივაა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს თქვათ კერძოდ, არამედ ეს არის თვითონ თავად მწარმოებლების ვალდებულება, რომ თავისი პროდუქცია თვითონ გაყიდონ. არ შეიძლება მე მიუთითო მთავრობას, რომ იცი რა, შენ აქვია იყიდე ჩემგან ყურძენი, ფული გადამეხა და მე კიდე გამიყიდე და ასე შემდეგ. ახლა რაც ჩვენ ხედავთ ეს საერთოდ ქართველებს აქვთ ეს მომენტი, რომ გადააბარონ თავისი პასუხისმგებლობა ვიღაცას, მათ შორის მთავრობას. ამ შემთხვევაში მე ვთვლი, რომ მთავრობამ ძალიან კარგი სამუშაო ჩაატარა, მისცა ქართულ გლეხს და ქართულ წარმოებელს ეს საშუალება, რომ
გაყიდოს ეს ხუნდა და ხა წავიდნენ და გაყიდონ. მეორე, რასაც თქვენ ლაპარაკობთ ხომ, ყველაფერს დალევენ თუ არ დალევენ, არ არის ესე ნამდვილად. ჩინელებმა ფულის გემო გაიგეს კარგად, ფულს ცხადია მოყვება, შემდეგ გემოვნების აწევა. ჩინელებმა არათუ თვითონ დაიწყეს ღვინის წარმოება. ჩინელები ახლა არიან მესამე ადგილზე ღვინის წარმოების რაოდენობით მსოფლიოში. ჩამორჩებიან მხოლოდ საფრანგეთსა და იტალიას, ესპანელებს გაუსრეს. შტატებსაც? შტატებსაც გაუსრეთ კარგახანია, შტატებამდე არ აწარმოებენ ამ ესპანეთ. ძალიან ბევრს აწარმოებენ. რა ხარისხის ღვინო ეს მეორე საკითხია, სპეციფიკური გემო. თვითონ მოიხმარა შედაბაზარი უზარმაზარი. რაც შეეხება მას უბრალოდ ფასე რა თქმა უნდა ნაკლებია და იმიტომ სპეციფიკური გემოს ღვინოა მე არ მომწონს. უძნის არის თუ უძნის ღვინოები? უძნის, უზარმაზარი ვენახებია. სინჯანშიც არის ვენახები, ხებეის პროვინციაში არის ვენახები. მე თვითონ მინახე ეს ვენახები და ნუ რა მიწაზე მოდის ხე მეორე საკითხია და რა თქმა უნდა ჩვენი ღვინო უკეთესია უდაოდ. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მე იმის თქვა მინდა რომ ესე არ არის რომ ეს ხელახები თქვავს ჩინელებმა ღვინო არ იცენ. ჩინელებმა ძალიან კარგად იცენ ღვინო, ვიცენ ღვინის ფასი და არათუ თვითონ აწარმოებენ, არამედ უცხოეთში ყიდულო მე ვიცნობ ჩინელებს რომელთაც აქვთ გაგიკვირდება და კანადაშიც კი აწარმოებია, კანადაში აწარმოებენ ღვინოს. აქვთ გერმანიაში, აქვთ ავსტრიაში და აღარ ლაპარაკობ საფრანგეთსა და ღვინოს ძალიან დიდი რო დაუთმენ და სხვა პროდუქცია რა შეიძლება აქედან წავიდეს. აქედან, აი ხა მე ჩემი მარტო სოფლის გემო. ხო, ჩემი მიდან გადმოსახედა რაც მახსოვს ხარა ეს იყო ჩირი, თხილი, თხილის წვენები და ლიმონათები ძალიან ცოტა რაოდენობა. თხილი იყო ცოტა ესეთ შედარებით ასე თუ ისე. ძალიან ცოტა მიზერული. ყველაზე მეტი იყო ჯართი. და იყო ჯართის რეექსპორტი ძირითადად. საქართველოს ექსპორტის დიდი ნაწილი სწორედ ჯართს ედგას, ცვილენძის და შავი მეტალის ჯართს. და ისიც რეექსპორტი. ასევე იყო რეექსპორტი ავტომობილების თავისუფლებს და იქ ახლა იცით რომ ეს პოზიცია დაიხურა ის გამო რომ ყაზახეთი აღარ ყიდულობს და აზერბაიჯანი ასეთ ბანკანებს და გამოდის რომ ჩვენი ექსპორტის ეს მაჩვენებელი ძალიან იკლებს. თუ ჩვენ არ მოუმატეთ რაღაცას და რაღაცის წარმოება არ დავიწყეთ სამწუხაროდ ვერაფერს ვერ მივახცევთ ამ დისბალანსთან დაკავშირებით. არ არის ეს მარტო რაღაცა სამრეწველო პროდუქციის წარმოება, ჩვენ შეიძლება ვაწარმოოთ კი არა, გავყიდოთ ჩვენი მომსახურება რაღაც სფეროში. ხო, მეგეც ინტერესო რაში. Ну, არ ვიცი, ხა ჩვენ შეგვიძლია გავხდარიყავით თქვა რაღაც გადამზიდი ქვეყანა. ამბენმე თუ ისე ხო დიდი ფორუმიც იყო აქ ხუალინგში რო ჩატარდა სწორედ აბრეშუმის გზის. აბრეშუმის ხუალინგში კი არა, საქართველოს თავრობამ ჩაატარა. ესა და მე მიდაგითხათ რომ სამწუხაროდ არ დამპატიჟეს. საკვირველია, მაგრამ არ მომიწვიეს. ხო და ნუ ისეთ რა მე ერთი რამე შემიძლია თქვა. ძალიან გააქტიურებულია ურთიერთობები ჩინეთთან, რაც ძალიან მისასალმებელია. 4-5 წლის წინ ასეთი აქტივობა არ შეიმჩნეოდა, მხოლოდ იწყებოდა ეს აქტივობა. ჩინელებმა ინტერესი გამოხატეს და რადგან ინტერესი გამოხატეს, ეს არის ძალიან კარგი. აქ არის ერთი პრობლემა. ხედავთ პრობლემას, რომ ჩინელები ინტერესს გამოხატავენ, ჩინელები ცდილობენ აქ შემოვიდნენ ამ ბაზარზე, მაგრამ ეს შემოსვლა გამოიხატება მხოლოდ და მხოლოდ მათი მუშაობით, მათი მუშახელის ჩამოყვანით და გზებზე რაღაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მუშაობით. სამწუხაროდ ინვესტიციებია ძალიან შემცირებული. ის პირობები, რაც თქვა თუალის მოდელი, ხო 9 მილიარდი დოლარი უნდა ჩაედო და შემდეგ სხვა კომპანიები შემოსულიყვნენ, ამას ჩვენ ვეღარ ვხედავთ. შემცირდა ეს ინვესტიციების რაოდენობა კატეგორიულად და გაუნელებით. ორი ვარიანტია აქ. ერთი ვერ ხედავენ ასე ვთქვათ ეკონომიურ სარგებელს და მეორე აქვთ პოლიტიკური საფრთხის შეგრძნება. რაც აი ეს აი არასტაბილურობის მომენტი, როდესაც არასტაბილურია სიტუაცია, ჩინელები არის გამახონ. აი ამის არის, ამის არის, შეიძლება ორივე ერთად არის. ყოველ შემთხვევაში მე იმას გამორიცხავ რუსების რაღაცა განსაკუთრებული და ეს იყოს რომ აი არ შეიტანოთ ფული და ასე დიდათ ისინი რუსებს ყურს არ უგდებენ. აი თუნდაც ის ის მაგალითად ხო აი ეს ის მაგალითად რომ აი აფრიკაში რუსები პრაქტიკულად გამოაძევეს ეკონომიკური მიდან ბაზრიდან და ხა ის როა თქვა საქართველოს ფული არ ჩადო რუსები ამას ვერ ეტყვიან და არ ეტყვიან აქედან გამომდინარე ჩემი საზრით უფრო ის მომენტია რომ ინტერესი არ აქვს
ან ეკონომიკურ თვალსაზრისით ვეხედავენ მსარგებელს, ან რაღაცა გარკვეული რისკების ეშინიათ. ნახოთ რა შემდგომში რა იქნება. უაღრესად დილეტანტური თვალსაზრისით რომ შეხედო, ჩინური საქონელი საქართველოში არ ჭირს. იქნება ეს საკუთრივ ჩინეთთან შემოსული თუ იქნება ეს სხვა ქვეყნიდან შემოსული ონ ჩინეთში ნაწარმოების საქონელი. შესაბამისად საინტერესოა თუ კი საქმე ეხება ვაჭრობას, ან საქონლის შემოტანას, გატანას, კიდე რა შეიძლება დაემატოს ქართული ბაზარი, კიდევ რა სახის ჩინურ საქონელს შეიძლება გაეხსნას, გარდა ვთქვათ აი მსუბუქი მრეწველობის მეტყვე. მსუბუქი მრეწველობა კი არა, მოდი ესე ვთქვათ, რომ ჩინეთი აწარმოებს აბსოლუტურად ყველაფერს. ხო, ევროპული ბაზრისათვის. მა კომპლექტებელი ნაწილები apps რო ძალიან მოსწონს ჩვენს მეგეს iPhone-ები ჩვენს მომხმარებელს ეს iPhone-ები თავიდან მოვლენ არჩეს არის ეგაკი სადაც ხო მაგას მომხდა ჩინელებისათვის ინდია პატარა ბაზარი რო დიდი ვერაფერი ის იქნება ხო შეღავათი იქნება ნუ ყოველ შემთხვევაში რა თქმა უნდა მათთვის ეს კარგია მაგრამ ეს არ არის რაღაცა კატეგორიულად გადამწყვეტად კარგი თუმცა ნებისმიერი ხო წვეთი ზღვაში საჭიროა ჩვენთვის არის გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი ექსპორტის გაზრდისაც კიდევ ერთხელ ძალიან საშიშია რომ ესეთი დისბალანსი ექსპორტსა და იმპორტს შორის არის ძალიან სერიოზული პრობლემა და ეს აუცილებლად უნდა რაღაცა სიკეთისკენ, ანუ ექსპორტის მომატებისაკენ გაუჟოთ. თუ ჩვენ შევძლებთ რომ რაღაცა თვალსაზრისით თუნდაც ჩვენი სოფლის სამეურნეო პროდუქციით დავაინტერესოთ ჩინელები, უფრო მეტად დავაინტერესოთ, კარგი იქნება. ერთ სამეს გავუსვებთ ხა ის რასაც ვაფიქრე, ერთი დასახელების პროდუქტი არ არის. სტანდარტიზაცია ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის. ჩინელს რო უნდა, თქვათ, რომელიღაც ქალაქი ყიდულობს ჩვენგან, ერთ-ერთი ქალაქის თქვათ იმპორტიორი ყიდულობს ჩვენგან ღვინოს. ის არის თქო შენგან 10000 ბოთლი ღვინოს და 20000 ბოთლი შენ. ძალიან გიხარია და რო ვიცი ხა მე 20000 ბოთლი ქაევრის სასწაულად კარგი ღვინო, მაგრამ იმისთვის ეს არაფერი უბრალოდ არ იყიდის. არც შატო მუტონ როჩილდი გაგ და არც შატო მარგორო ის წაიღოს და მას ჭირდება 2 მილიონი ბოთლი. შენ ამ 2 მილიონ ბოთლს ვერ აძლევ. ერთი და იგივეას. ისე გვაქვს ეგ 10-12 მილიონი შეიძლება მივაწოდოთ ერთიანად რო გმასკად, მაგრამ სრულად სხვადასხვა ღვინო იქნება. ეს ხაი ამას ვაფარებ, ეს მიხვდეთ ამას აუცილებლად. კარგი, ჩინეთზე მოდი მოვრჩეთ. და კაი არ ვილაპარაკეთ ამაზე, მადლობა ინფორმაციული საუბრისთვის და გამარტივებისთვის. მოდი ახლა დავუბრუნოთ ქართულ წინასაარჩევნო ველს. მე მახსოვს შეიძლება ვწთებოდე ამ აღწერაში, მაგრამ მახსოვს 5 წლის წინ რომ დაიწყო და 1 წლის მანძილზე გრძელდებოდა საარჩევნო კამპანია, ბატონ ივანიშვილის ყოველი გამოჩენა იყო თითქმის მაგიური ზემოქმედების მქონე მოქალაქეებზე. მართალია ოპონენტების ბლომად ყავდა, მაგრამ მისი ყოველი სიტყვა, ყოველი დაპირება, ყოველი საჯარო გამოსვლა მას მატებდა დაუბრჩებელს, რაც აისახა კიდეც არჩევნების შედეგში და უფრო დასახურებლად მოიგო ის არჩევნები ბიზნესმენებმა ქართულმა მოცემულ 4 წლის წინ. ახლა სექტემბრისთვის დასაწყისიდან ივანიშვილმა განაახლა და გააქტიურა თავისი საჯარო გამოსვლები, თუმცა მაშინ გვახსოვს რომ ივანიშვილი მოდიოდა პრემიერ-მინისტრად, ახლა ну просто сейчас არ ამბობს იმის შესახებ თუ სად მოდის, ასაც არ მოდის ის არიკავს პოლიტიკურ თავმდებობას, მაგრამ ლაპარაკობს კი ხშირად კვირაში ორჯერ 1 სექტემბერს მოყოლებული საჯაროდ ლაპარაკობს პოლიტიკის შესახებ, პოლიტიკოსთა შესახებ, არჩევნების და პოლიტიკური გუნდების შესახებ. მინდა გითხოთ, ეს ლაპარაკი ვნებს თუ რგებს ქართულ ოცნებას? აქვს თუ აქვს მას პოზიტიური საარჩევნო ეფექტი თუ არ აქვს ასეთი ეფექტი და პირიქითი ეფექტი აქვს? ვიდრე ამ კითხვას უპასუხოთ, მე გთხოვთ სპენელის შეკითხვაც მივიღოთ. გამარჯობა. გამარჯობათ. დიახ. ისა ბატონო დავითო, უაღრესად საინტერესო თემაა ხოლმე მოწვეული, როგორც ყოველთვის. და მეტად საინტერესო იყო ჩინეთის თემა. ოცნება და ბიზნეს ივანიშვილი ჩვენთვის ცნობილია ყოველი მხრიდან და მე ჩინეთთან დაკავშირებით შეგხება კიდე შეკითხვა. დასვით, ბატონო, დასვით. და კარგი იქნება და ამჟამად გააგრძელებინათ. ორი შეკითხვა მაქვს. ერთი ინტერნეტში გრძელდება სხვადასხვა ცნობები იმასთან დაკავშირებით, რომ ჩინეთმა უარი თქვა რუსეთს აკავშირებს და ისა დასავლეთის პოზიცია დაიჭირა. მე რუსი აგენტები აუცილებლად პირიქით ინფორმაციას, რომ ისა
რუსეთის მხარეზე არის ჩინეთი დასავლეთის წინააღმდეგა და ასე შემდეგ. რეალურად როგორ არის საქმე, ეს მაინტერესებს ერთი. და მეორე, ძალიან მოკლედ, ჩინური სასავლის შესახებ, რა ხდება ამ ქვეყანაში, ისეთი რომ მთელ მსოფლიოშია მოდებული მათი პროდუქცია და მილიარდიან და მეტ მოსახლეობას შენერო დაცხოვრებს და რამდგომარეობაა ჩინაში საერთოდ სოციალურად ეს მაინტერესებს. თუნდაც მოკლედ, ბატონ დავის ხელს არ შეუშლი. არა, ბატონ დავუკას სიტყვა. მადლობა კითხვისთვის. დიდი მადლობა კითხვისთვის. მოგახსენებთ, რაც შეეხება სოციალურ მდგომარეობას, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ჩინეთის მოსახლეობა ძალიან დიდია, 1.3 მილიარდი და უნდა გვესმოდეს თვითონ ჩინელების ხასიათი. ეს ხალხი ძალიან მოკრძალებული და ძალიან წირ ცხოვრებას მიჩვეული ხალხია, ძალიან ისეთ შეზღუდულ ეკონომიკურ პირობებში. რაც შეეხება ეგრეთ წოდებულ ჯინის ინდექს, ეს არის ეკონომიკური მაჩვენებელი, რომელიც ასახავს გარღვევას მდიდარ მოსახლეობასა და ღარიბ მოსახლეობას შორის. ის 6-ზე მაღალია, რაც რეალურად რევოლუციურ სიტუაციას უფრო მიანიშნებს. ძალიან სერიოზული განსხვავება მდიდრებსა და ღარიბებს შორის. ერთი რაღაცა გარკვეული ნაწილი ჩინელების, ეს ძირითადად ეხება პოლიტიკურ ისტებლიშმენტს, ფუნქციონერებს და მათ შვილებს და ოჯახის წევრებს, ისინი ძალიან დიდები არიან, რაღაცა ნაწილი ბიზნესმენების ასევე, ხო უდიდესი ნაწილი მოსახლეობისა უკიდურეს გაჭირვებაში ცხოვრობს. თუმცა უნდა ითქვას, რომ უმუშევრობა ჩინეთში პრაქტიკულად არ არსებობს. ყველას აქვს რაღაცა საქმე, რაღაცით დასაქმებული და სულ მცირეს რაღაც მას შემოსავალს მაინც იღებს და აი ამ შემოსავლით ისინი ასე თუ ისე ახერხებენ ცხოვრებას. ხა მე შემიძლია ვთქვა, რომ არის ადგილები პეკინშიც კი დედაქალაქშიც, ერთ იუანად ადამიან შეუძლია ისადილოს და ეს ერთი იუანი გახლავთ 1.6 დოლარის. ანუ სადღაც 15 ცენტია. ოჰო. ახლა წარმოიდგინეთ, ხო ეს არის 50 თეთრი, ხო 50 თეთრიც არ არის, ხო 40 თეთრი. 40 თეთრი, აი 40 თეთრად ადამიანი ისადილებს, ლაფშას შეჭამს რაღაც ბულიონით. შეიძლება არ იქნება. აი ისე ახერხებენ, რომ ეს რევოლუციური სიტუაცია არ იყოს, თუმცა აი ევროპაში ეს უკვე რევოლუციის მაჩვენებელი იქნებოდა. ეს რაც შეეხება სოციალურ იმას, რაც შეეხება პოლიტიკურ ინტერესებს ჩინეთისა და რუსეთის მხარეს თუ ამერიკის მხარეს, ასე ლაპარაკი არ შეიძლება და მოგახსენებთ, რატომ ჩინეთი არის მხოლოდ და მხოლოდ თავის მხარეს. ჩინეთი თავის ასე პოზიცია, ასე პოზიცია აქვს, რომ ჩინეთი არის ცენტრი მსოფლიოსი და დანარჩენი მსოფლიო მის გარშემო არსებობს. და ასე უყურებენ. ასე უყურებენ, რომ ეს არის ჩინეთი, სისქვეშეთი. არის სისქვეშეთი, ახო და არის კიდევ ახლო ბარბაროსები და შორი ბარბაროსები. და ნუ აი რუსები ახლო ბარბაროსებად განეხილებიან, ამერიკელები შორ ბარბაროსებად, შესაბამისად რა თქმა უნდა მათი ასე ვთქვათ პირველი ინტერესი იმისა რომ თავი დაიცვან, ვიღაც ისინი არასდროს არ გადადიან შეტევას, ისინი თავს იცავენ ყოველთვის. ეს ისტორიულად ესეა და ეს კედელიც კი ამას ემეტყველებს. ისინი თავის დაცვას რუსეთისგან უფრო აპირებენ. თუმცა ბალანს ყოველთვის ისინი კონფუციანელები არიან და ყოველთვის ბალანსს ინარჩუნებენ. ახლა ხან მოხდა ერთი უაღრესად მნიშვნელოვანი პოლიტიკური ისე იგი ასეთი ამბავი. მე არ მახსოვს ჩინეთის ისტორიაში, რომ ჩინეთს უცხოეთში სამხედრო ბაზა შეეთავსებინეს. განეთავსებინეს. ეს ახლა ხან აი რამოდენიმე თანამედროვე ინოვაციონისტები იყო. რა თქმა უნდა, ეს მაუძედუს აქვს მაგალითად ესეთი რაღაცა ნათქვამი, რომ ბოლო 5 საუკუნის მანძილზე ასეთები კი ბატონო, რა თქმა უნდა. და როდესაც ნიკიტა ხრუშჩოვმა 60-იან წლებში შესთავაზა ძალიან დიდი დახმარების საფუძველზე ამ რუსეთის მხრიდან, ესე იგი მათთვის მიეცა საშუალება რუსებისათვის განეთავსებიათ მათ სამხედრო ბაზა ჩინეთში, ჩინელი მოუთხეს, რომ ყველა ქვეყანას საკუთარი ჯარი უნდა ყავდეს საკუთარ ქვეყნის ტერიტორიაზე და სხვაგან არავითარ შემთხვევაში არ უნდა კონდეს. ესეთი პოზიცია ქონდა. ეხლა ჯიბუტიში განათავსეს თავისი სამხედრო ბაზა. ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი აპირებენ, ეს არის აი ერთი კონტექსტიდან, აბრეშუმის სარტყელის კონტექსტიდან. ეხლა ძირითადი გზა აბრეშუმის სარტყელში ჩვენ კი გვინდა, რომ საქართველოსი გადიოდეს, მაგრამ ეს ესე არ არის. ძირითადი გზა გადის პაკისტანზე და პაკისტანიდან შემდეგ გადის უკვე სპარსეთის ყურეში და აი ამ სწორედ ამ ტერიტორიაზე
იმ ტვირთების დაცვას აპირებენ, რომელიც გაივლის პაკისტანიდან და შემდეგ ინდოეთის ოკეანეში გავსე გავა. რატომ? იმიტომ, რომ წყნარ ოკეანეზე არის ამერიკის სერიოზული საშიშროება, რომ ამერიკას შეუძლია ერთ დღეში გადაკეტოს ყველა სრუტე ყვითელ და ჩინეთის ზღვაში. ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ ჩინეთს აქვს დაპირისპირება როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებთან წყნარი ოკეანის რეგიონში, ასევე რუსეთთან ჩრდილოეთის საზღვრების მხრიდან, მათი ჩრდილოეთ საზღვრებიდან. არავითარ შემთხვევაში ის არ იქნება არც ერთი სხვაერს, არც მეორის პოზიციებას გააკეთებს გამომდინარე თავისი პოლიტიკური მრწამსიდან, მაინც რაღაცა სოციალიზმთან ახლოს არიან, ვითომ რუსეთთან ახლოს არიან, მაგრამ ეს ასე არ არის. დამერწმუნეთ, ისინი განიხილავენ რუსეთს უფრო მეტ საშიშროებად, ვიდრე შეერთებულ შტატებს და ევროპას მითუმეტეს. ჩემ კითხვას დაუბრუნდეთ ბატონ ივანიშვილზე და ბატონ ივანიშვილზე დავრჩებით ამაზე. ბატონ ივანიშვილს რა შეეხება, ნუ ახლა მისი რგებს თუ ვნებს მე? ხო, მისი საუბრები, მისი გამოსვლები, თქვენ თვითონ თქვით, რომ რეიტინგი არის კატეგორიულად დაბალი. ხა მე რა ვნახე? ხო, რეიტინგი რა მხელა? არ გინახიათ ხო? მე არ გინახავთ. ხო, მე ვნახე ეს რეიტინგები, მისი გამოსვლების და ძალიან დაბალი რეიტინგი აქვს. აუ, ხერხულად დაბალი რეიტინგი აქვს და ეს იმას ნიშნავს. მაგრამ 2%? ხო, 1 და რაღაც ქონდა. და ეს იმას ნიშნავს, რომ ინტერესი ძინა ივანიშვილის გამოსვლების მიმართ ძალიან შემცირდა და პრაქტიკულად არ აინტერესებს საზოგადოება. დებს და ეს აკიდან გამომდინარე ის არ შეიძლება ან რგებდეს ან ვნებდეს ვინმეს. ლაპარაკობს ადამიანთავის თავისთვის და ხა უფრო ახალისებს რაღაც მსმენელს ვიდრე რაღაცა სერიოზულ დაფიქრების მასიძლევა. ხია საზრდოს. ჩემი საზრით ბიძენა ივანიშვილის ფაქტორი მაინც ძლიერი იქნება. იმიტომ რომ ქართველებს საზოგადოებას რასაც ბიძინა ივანიშვილის ფაქტორს ვეძახით, ის განმარტოთ. რომ ფაქტორი 6 თუ 7 მილიარდი თუ 8 მილიარდი დოლარი, ეს არის ფაქტორი. რომელიც მოდი ასე ვთქვათ, ეს არის დასახელებული 7 მილიარდი თუ 8 მილიარდი, რომელიც ჩვენ არ გვინახია და არ ვიცით რა არის თუ არა. ხო, ის ფული რასაც ხარჯავს, რაღაცა დახარჯა, რაღაცა არ დახარჯა, რაღაცა უკან დაიბრუნა, მაგრამ მე ჩემი აზრით, თუ მე თუ მკითხავთ ბატონებო, აი მე ხა ძალიან ისე მინდა მკვეთრა თქვა. ის საქმიანობა, რასაც ბატონი ბიძინა ივანიშვილი თავის მხრიდან ეწეოდა, საქართველოს პრინციპში არ წაადგა. და რატომ? მისი დაფინანსების ძირითადი მუხლები იყო, ესე იგი, არტისტების და ამგენის ხელფასები, მსახიობების და ხელოვნების მუშაკების. ეს იყო სასულიერო რაღაცა ისენი შენობები, მაგალითად იგივე სამება იქნება თუ რაღაცა გასართობი ორგანიზაციები, აი ეს უზარმაზარი თანხა დაიხარჯა, როგორც ამბობენ აი საკონცერტო დარბაზზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად მე ვერ ხედავ, რომ მან ფული დახარჯა საქართველოს ახალგაზრდების განათლებაში. მე არ გამიგია, რომ მას ფული დაეხარჯოს უნივერსიტეტის შექმნაში ან ახალგაზრდების გაშვებაში. აი ეს დახარჯაო ხო ქუთაისში. ხო, ეხა იცით რა, მომდი ეხა ამაზეც ვილაპარაკოთ რა. 60000 რეალურად აშენებული შენობა, რა ქვია, ტექნოლოგიური უნივერსიტეტის, ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელიც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი იყო საქართველოს, აი ცეთა უბრალოდ ძალიან ბრაზდები ამაზე. ეს გაყიდეს, არ ვიცი ოფისებად თუ სასტუმროდ გადააკეთეს. უკვე აშენებული შენობა აქ იყო საჭირო მხოლოდ ამხოლოდ მოწევა ხალხის, ხო? კარგი ბატონო, კარგი. ეხლა იძახიან, რომ ჩვენ ავაშენებთ ქუთაისში რაღაცაში 60000 კაც, ესე იგი, ვასწავლოთ. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ ეხლა დღეს იძახოდა ერთი კაცი, რომ მადრიდის 4 უნივერსიტეტი, ძირითად უნივერსიტეტში 18000 სტუდენტი, ჯამურად 18000. ჯამურად კემბრიჯი, ოქსფორდი, ჰარვარდი ერთად 60000 კაცს არ მაშინ თავის პროფესორებიან სტუდენტები. თავის სტუდენტებიან პროფესორი. სად უნდა გახა? ციკრა, მე შემიძლია მივიღო ვიღაცის ტყუილი, შეიძლება ვიღაცის რაღაცა ეს დაპირება, ნუ ჰიპერბოლიზება მოახდინოს ადამიანს, მე ახა იმას ვიზავ და ამას ვი, მაგრამ ესეთი ურცხვი ტყუილი, კაცო, უბრალოდ მიუღებელია, მართლა სულელები ხარ. ტყუილი არა, დაპირება არის რა. ტყუილი არის, თუმცა აი ფაქტია და იმ ფაქტის საპირისპიროს ამბობდა. ეს ფაქტი არ არის, საერთოდ არ არის. ამ უშო ამას გავაკეთებ ამას ამბობ. რუსებს აქვს ესეთი გამოთქმა. აბიშენავა ტრიგო დაშტოთ, ხო? ესე განუ რაც შეკმედა იმას 3 წელი ელიანო. ჩვენ ცელი ველოდებით და ჩერჩერობით ვერაფერი მივიღებ. ამას არ დაგპირებია.
Ну, ასე კი შემდგომი 3 წელი 4 წელი კიდე ამას გავველოდები და არა, ნუ უბრალოდ რაში აზია ლაპარაკა 60000 კაც რომ მეორე ჯერ 60000 სპეციალისტი საერთოდ არ მჭირდება. Უბრალოდ არ ჭირდება საქართველოს. ჯერ აი საკითხია გასარკვევი. მე მაგალითად განათლების სამინისტროს ადგილზე გავაკეთებდი კვლევას ძალიან ღრმა კვლევას რა სპეციალისტებია საჭირო საქართველოსში და ამის საფუძველზე გავცემდი უკვე ეს რა ქვია სერტიფიკატებს უნივერსიტეტებსათვის რომელი ფაკულტეტები უნდა ზე გაიზარდოს რაოდენობა სტუდენტებს რომელზე დაიხუროს და რომელიც უნივერსიტეტი საერთოდ საჭირო არის საქართველოს პატარა ქვეყანა ამდენი უნივერსიტეტი ახლა მართლა ახმეტაშია უნივერსიტეტი და იმაში მიგონი რა ქვია ხაშურში და ხო არა ნუ ესე იყო ამბობ ხო წლორში იყო უნივერსიტეტი წლორის უნივერსიტეტი მაგათ ნუ რა მესმის რომ კარგია რომ გააქვს ამის საშუალება და ისიც კემბრიჯის პატარა ქალაქია ძალიან და იქ არის უნივერსიტეტი მაგრამ არ არის ამის საჭიროება საქართველოში და კარგი ერთ-ერთი კითხვაც რა მოტივი შეიძლება არსებობდეს ხელისუფლებისთვის ხმის მისაცემად თქვენ გეკითხებით ამას იმიტომ რომ მე არც თქვენ ხმას ვისაცემთ მაგრამ ხელისუფლება ყველაზე უფრო აი ხელის გულზე გამოდებული პოლიტიკური ძალაა ხო მისი საქმეების დანახვა და შეფასება ყველაზე იოლია იმიტომ რომ ის საქმიანობა ის მართავდა ამ ქვეყანას და მოქალაქეების ხელშია მისი შეფასება და შემდეგ გაწოდებების მიღება ანუ აი და თან როცა აკვირდები მედია არხებით მომავალ ინტერპრეტაციებს ხელისუფლების საქმიანობისა ისინი არის რადიკალურად განსხვავებული ერთმანეთისაგან ან უკიდურესად კრიტიკული და სრული ნიჰილიზმი რომ ხელისუფლების ხელი არაფერ გამოსულა კარგი ანაც ნულამის აგეოგრაფიული და ესე აპოლოგეტური შეფასებებია მოდი ჩვენ შევეცადოთ და ვიყოთ უფრო რეალისტები და ჩვენ კი არა თქვენ და აი ამ რეალისტური შეფასების თუ რეალისტური მოკლე აღწერის საფუძველზე განსაზღვროთ რა კოზირები უჭირავს 4 წლის თავზე ხელისუფლებას საამისოთ რომ მისი არჩევა კვლავ მოუნდეთ ну батон давид თუ რეალისტები უნდა ვიყოთ და ვართ რეალისტები და მე არ გავეკუთვნები არც ერთი და არც მეორე პოლიტიკური მხარის რაღაც აპოლოგეტს და დიდ მაკებარს არც ერთი არ მომწონს თუ გაინტერესებთ აა მიუხედავად იმისა რომ ნაციონალური მოძრაობის მომხრე ვარ და ალბათ წავალ და მივცემ მას ნაციონალურ მოძრაობას მაგრამ რო გითხრათ რომ გიჯდები და გარეული საქმიანობით ესე არის მაგრამ უკეთესია ვიდრე ესა ქართულიც და მაგრამ ამავე დროს რეალისტურად უნდა შევხედოთ სიტუაციას. სიტუაცია შემდეგშია. ყველა ნაბიჯი რომელიც თავის დროზე ნაციონალურ მოძრაობამ გადადგა, რაღაცა სიახლე, რაღაცა რაღაცის შეცვლის სკონდათ, რა ქვია, ცვლიდნენ რაღაცას, ხო, რაღაც ახალს აკეთებდნენ, ყველაფერი იწვევდა საშინელ გაღიზიანებას საზოგადოებაში. თუ გახსოვთ ის საკასო აპარატები იყო, გამოვარდნენ ქუჩაში დადგნენ, იქიდე რაღაცა იყო. ეს მუდმივად ხალხი ქუჩაში იდგა, მუდმივად იყო რაღაცა გამოსვლები, რაღაცა პროვებსა, პროტესტის სცენი იყო, რაღაც გალიები იდგა რუსთავის პროსპექტზე, ხალხი იჯდა, რა ქვია, კვირაობით გადაკეტილი იყო აი ეს ტერიტორია, სადაც ახლა ჩვენ ვართ, ტელევიზიის. სხვადასხვა მიზეზით. ხო, სხვადასხვა მიზეზით, კი ბატონო, მაგრამ ყველაფერზე პროტესტი იყო. ეხა შევხედოთ 4 წელი გავიდა აბსოლუტური სიმშვიდე მოსახლეობაში. არავის არ აინტერესებს რა კეთდება, რა არ კეთდება. არავინ არაფერს არ აპროტესტებს. რაღაცა პატარა ნაწილი ნაციონალების იქ რაღაცას წაიყურებენ, რაღაცას სოციალურ ქსელებში რაღაცას იჩხუბებენ და მაგით დამთავრდა. ნუ გასპრომის წინააღმდეგ იყო თუ რაღაცა სხვა კოლაბორაციონიზმის წინააღმდეგ. რაღაც გამოვიდოდა, ნუ 2000 კაცი მაქსიმუმ დადგებოდა, ამით ამოიწოდებოდა. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ მოსახლეობას აწყობს თავრობის გეზი. მოსახლეობა არ არის წინააღმდეგი რომ ქართული ოცნება კვლავ იყოს ქვეყნის სათავეში. გაგიზიანება მათ მიმართ არავითარი არ არის, თუ არის ეს კმაყოფილება არის. შესაძლებელი კმაყოფილება არ იყოს, მაგრამ იმდენად დიდი უკმაყოფილება იყო ნაციონალურ მოძრაობის მიმართ და იმდენად სერიოზული ზიზღი აქვს ნაციონალურ მოძრაობას. მე ამას გეუბნები და აბსოლუტურად პასუხისმგებლობით, იმიტომ რომ მე ჩემს გარშემო, თუმცა რას თქვენ ახსენეთ საკასო აპარატები, კი ბატონო, გამოდიოდნენ აპროტესტებზე, მუშაობს ახლა ყოველას აქვს საკასო აპარატი და აღმოჩნდა რომ იმიტომ რომ ამიაციეს ყურადღება გადა, ხო, აი რაღაცა ეს ყველაფერი ჩა მე შეიძლება საჭირო. მაგრამ
მე მესმის რომ საჭირო, მე მისვის რომ კარგია და მე ვთვლი რომ სწორს აკეთებდა ნაციონალურ მოძრაობა, მაგრამ სამწუხაროდ საზოგადოებაში ძალიან ესეთი გაღიზიანებით მიიღეს ეს ამბავი. მოდი ასე შევხედოთ მაგ ამბავს, ასე თქვენ ამბობთ. თქვენ ბრძანებთ ჩემი განცდით ამას პირდაპირ ამბობთ, მაგრამ ასე მესმის, რომ აუცილებელია პროტესტის განცდა მოსახლეობაში, რომ მან გააკეთოს სხვა არჩევანი არასრულების ასაგებად. მაგრამ იქნებ ეს პროტესტის განცდა არ იყოს გამოხატული, ან სულაც არ იყოს ძლიერი და პირველად ხდება საქართველოს ისტორიაში, როცა შეუძლიათ მოქალაქეებს ერთმანეთს შეადარონ ორი მოქმედი ხელისუფლება, რომელთაგან წინა მორბედი არ გამქრალა, არ მომსპარა და ამის საფუძველზე გააკეთონ არჩევანი. ესე რომ ამ ხრივ ეს არის უნიკალური არჩევნები, როცა არა მარტო ალტერნატივა, არამედ ფართო არჩევანი აქვს ქართველ არჩეულს. ჩვენ მახსოვს, მესმის, ჩვენ შევეჩვიეთ 25-წლიანი დამოუკიდებლობის მანძილზე, რომ არჩევანს ვაკეთებით ყოველთვის ძლიერ საპროტესტო ტალღაზე და ძლიერ საპროტესტო განწყობით. მაგრამ თუ კი ქვეყანა ცოტათი მაინც ვითარდება დემოკრატიისკენ, ხო შეიძლება რომ საპროტესტო განწყობა გამოხატული მძაფრად ეს აღარ იყოს გადამწყვეტი არჩევანის გაკეთებისათვის. რა თქმა უნდა, თუ კი ეს ქვეყანა ამ ქვეყანაში არის საზოგადოებრივი სამოქალაქო საზოგადოება განვითარებული პოლიტიკურად ჩამოყალიბებული, გათვითცნობიერებული პოლიტიკურ რაღაც დინებებში და ასე შემდეგ. ჩვენი საზოგადოება სამწუხაროდ ძალიან უმწიფარია პოლიტიკური თვალსაზრისით და იცით, აი ხა ფიქრობდი და საკუთარი თავი გამახსენდა 80-იან წლებში დასავლეთში მოხვდი და იქ მაშინ სუპერმარკეტში რომ შევედი და უცხოური ხილი რომ ნახე, გულისხმობ რაღაცა იქ ეგზოტიკური ფეხები და ხო და არ ვიცი, არც ეს მარაკუია გამიგია და არც ეს რაღაც მანგო. ხო მანგო და ამ უყურებდი ამ ყველაფერს და ფიქრობდი ხმ ეს თუ რა უნდა, როგორ გავსინჯო და როგორ შევჭამო და კივიც მახსოვს ახლა ეს როგორ უყურებდი რაღაცას, აი ხა კივი ეგერ ამდენს გნებათ იმდენ და ხო საქართველოში მოდის ხო. მე იმის გვამი რომ ჩვენ ხა უყურებთ ამ მრავალფეროვნებას პოლიტიკურს და ესე შევჩერებთ, არ ვიცით უბრალოდ ეს რას ნიშნავს, რა განსხვავება ყველას აქვს. მე როგორც ვყურებ უკვე ქართული ოცნებაც და ბატონ ვიზიდა ივანიშვილი და ძალიან ისეთი გარაშკად გამოხატულ პროდასავლურ გზას ადგას და დეკლარირებულად აიძახიან რომ აი ჩვენ გვინდა ნატოში ისე გვინდა ევროკავშირთან მეგობრობა და ასე შემდეგ. მაგრამ რა განსხვავება ამაში, რა გამოდის, რომ გადავხედოთ ხო ალასანიას ნაციონალურ მოძრაობის და ქართული ოცნების იმას ხო და იგივე ბურჭულაძე, ბიჭო აბსოლუტურად ერთნაირი მიზნები აქვს ამ ხალხს და მაშინ რა შეა განსხვავება ხო. აი განსხვავება არის ამ დაპირებების შესრულების რეალისტურობაში და დაპირებების შესრულების მეთოდებში. სამწუხაროდ ხათაშოს მე მქონდა ბატონ რომან გოცელიძის თანამაზის თხოვე რომ აი ძალიან კარგი პროგრამაა თქვენი და იქნება გაშილლაც, ამბე ნახო, ვერ ნახე გაშილლაც ვერსაც სამწუხაროდ მითხარ რომ იქნება უახლოს ხანებში გაშილლაც. ანუ მე ის თქვამდე რომ პირდები აი ამას როგორ მიაღწევა ამას 55000 სამუშაო ადგილს შექმნე ხო, რის ხარჯზე შეიქმნება ეს ადგილები და ასე შემდეგ და ასე არის რაღაცა კითხები ხო. მე რასაც უყურებ ხა ალასანიას პარტიის დაპირებებს წავიკითხეთ, ნუ მეცინებოდა უბრალოდ რაღაცა ცოტა ისეთი ლამაზი საპირველ მაისო გენზე რო იყო, ახლომებზე რო იყო, აი ესეთი ესენია რა აი და გავერთიანოთ საქართველოს და ტერიტორიული მთლიანობა აღადგინოთ, რის ხარჯზე უნდა აღადგინოთ, შეკაიდეთ მამიშვილო, რომ რეალურად დღეს ამის გზა არ ჩანს და ჩვენ ძალიან შორს უნდა ვიყურებოდეთ, კი უნდა ვიბრძოლოთ გაერთიანებისაკენ ჩვენი ქვეყნის, მაგრამ ეს ძალიან შორი პერსპექტივაა და ეხა უახლოს ხანებში ამას ვერ მოხსნათ. ნუ მოკლედ რას ვამბობ? ვამბობ იმას, რომ დაპირებები ყოველას ერთნაირი აქვს. მეტნაკლებად გარდა ბურჯანიძე, ბურჯანიძე გამოიხატ გამოკვეთილად. ხო, ნუ ღია ღიათ ხო. იქ ინაშვილიცაც ალბათ იგივე ველზე გადავის, რომ დანარჩენები ყველა ერთი და იგივეს ამბობენ და აი როგორ გინდა ამის გაკეთება? აი მას მე ვერ ვხედავ ჯერჯერობით და სიმართლე გითხრათ, ცოტა დაბნეულიც გახლავართ და შალო ნათელაშვილის გადას კვეთრად გამოხადულ პოლიტიკოს ვერ ხედავ საქართველოს პოლიტიკურ ველზე. მე თუ ერთი ის იქ არის ოდესაშია სააკაშვილი. ხო, ოდესაზე გამახსენდა, ოდესა ღვინო ისევ ჩინეთი და მოდი ასე ამ გახსენებში შევკრათ ჩვენი განაცემა. დავასრულოთ, იგი პიკი საათს დღეს სტუმრობდა მალუკა გამყრელიძე საქართველოს ყოფილი ჩინეთში და საქართველოს დიპლომატთა კლუბის წევრი,
მადლობა მსმენელებს შემოხმიანებისთვის. თია ბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, წამყვანი დავით ბაიჯაძე. ნახვამდის ხვალამდე გამოშთავებით. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით ბაიჯაძესთან ერთად.